მოგესალმებით დიდი ეჯიზე საფრანგეთში მომხდარი ხმაურიანი დაპირისპირების ფაქტზე ფრანგმა სამართალდამცავებმა გია სურამელაშვილის ვაჟი ნუგზარ სურამელაშვილი დააკავეს შემთხვევა რამდენიმე დღის წინ მოხდა და სურამელაშვილი უკვე თავისუფალია დაკავებულის მამას ცნობილ ქართულ მომღერალს გია სურამელაშვილს იმედი აქვს რომ სასამართლოს საბოლოოდ მის ვაჟს გაამართლებს ის ასევე უარყოფს ინფორმაციას იმის თაობაზე რომ მისი ვაჟი ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრია ეს იყო უბრალოდ ჩვეულებრივი გარჩევა სადაც ჩემი შვილის შემთხვევით მოხდა იქ უბრალოდ ცემატყება არ ყოფილა ხალხი ხოცავდა ერთმანეთს როგორც თვითხილველი სწორედ ამიტომ დააკავეს ჩემი შვილი ორი დღე ისდა ციხეში და უკვე თავდებით გამოუშვეს 19 აპრილს არის ჩანიშნული მეორე სასამართლო პროცესი იმედი მაქვს გაამართლებენ მაგრამ არის საშიშროება რადგან ტელეფონზე მესიჯები მომდის წერენ შენი ქურდი შვილიო ნუგზარი ქურდი არ არის ის არის ქართველი ვაჟკაცი კაი ბიჭი რომელიც ლამაზად და კარგად ცხოვრობს აცხადებს გია სურამელაშვილი ინტერვიუში გია სურამელაშვილს ერთადერთი ვაჟი ჰყავს რომელიც მეუღლე მაია კესელავასგან ჰყავს როგორც გია ინტერვიუებში იხსენებს მკაცრი და მზრუნველი მამა იყო რაც შეეხება თავად ნუგო სურამელაშვილს ის პოპულარობას ყოველთვის ერიდებოდა თუმცა არაერთხელ გამოჩნდა სახალხოთ და პრაიმ შოუს მისცა ინტერვიუ ძალიან თბილი ურთიერთობა გვქონდა გია მკაცრი მამა იყო და მამა ალბათ ასეთიც უნდა იყოს ორი დღე ფულს არ მაძლევდა როცა გაბრაზდებოდა ხოლმე მახსოვს როცა პატარა ვიყავი ფილარმონიიდან მიბარავდნენ ამბობდა სურამელაშვილი ინტერვიუში დღეისათვის სულ ეს იყო გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ